Parlamentul sami comitetis gaertienebul sxdomaze kulturis sferos tsarmomadgenlebma mdumari aktsia performansi gamartes. Solidaroba mtserlebs da mouqidebloba kinocentrs, ara cenzuras, kinos saptxeshia. Khelovneba tsotskhali da damouqidebelia. Qovel samkatsshi 4 moghalateya. Komitetis sxdomaze isini amshinaarsis saprotesto gzavnilebis mkone tsertserebiani maisurebit mividnen. Performansis daqebis tanave sxdomis tavmjdomarem shesueneba გამოაცხადა და მათ დარბაზის დატოვება მოსთხოვა. Სხდომა რამდენიმე წუთით შეწყდა. Საკმარისია ახლა დატოვოთ შეგიძლიათ დარბაზი, შესვენებაა ისედაც გამოცხადებული, გასაგებია ყველაფერი, თქვენ აქ სხვა მიზნით ხართ მოსული და კომიტეტის მუშაობას ხელს მოშეუშლით. Კარგი? Დატოვეთ. Მე შემიძლია დაწრეს საზოგადოება მომიწვია. Ერთი წუთი თუ შეიძლება. Rambovie, datovet tu შეიძლება დარბაზი, შესვენება გამოცხადებული და განახლდება შემდეგ, როდესაც კომიტეტის საქმიანობით დაინტერესებული ხალხი დარჩება დარბაზში. Როგორც პროტესტის მონაწილეები ამბობენ, მათი პერფორმანსის მიზანი პარლამენტის წევრებისთვის თავიანთი სათქმელის მიტანა იყო. Კულტურის სფეროს წარმომადგენლებმა ადამიანის უფლება და დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს გუშინ მიმართეს, რათა დაინტერესდეს რა ხდება კინოცენტრში. Არის არაცენზურას Aram siborotes rasat guipireben, kulturis ministrma Teodor Lukianma daaghsho qvela kari, qvela sakomunikatsio arxi chveni mastan urtiertobisa, amiton chven izulebulebi vart ro movidet da aise gamovkhatot chveni satkmeli. Tken shegizdiat ai kitkhot chvens maisurebze, tu ras vambobt, tu ra gvinda gadavtset mas da tu ra gvinda gadavtset aseve kartuli otsnebis sva chinovnikebs. Aras upro ghrmat sheva am protsesebshi mit meta daziandeba. Da, mă uzodeb ყველას, აი ამ დარბაზში და აი ამ შენობაში მყოფთაც, რომ დროზე მოეგონ გონს. Თავარი მოთხოვნა კინოცენტრის შემთხვევაში არის, რომ შეჩერდეს მიმდინარე რეორგანიზაციის პროცესი და შეიცვალოს დირექტორის არჩევის წესი. Ქართული კულტურა არის საფრთხეში და ამაზე უნდა მოხდეს რეაგირება და უნდა მოახდინონ რეაგირება და უნდა ჩაერთონ ამ პროცესებში ვისაც ხელეთ. Მას შემდეგ, რაც ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებმა დარბაზი დატოვეს, მიხეილ სარჯველაძემ განაცხადა, რომ ეს მათი კოლეგის მიერ დადგმული პერფორმანსია, რომელმაც თავად კომიტეტზე მისვლა ვერ გაბედა. Ცოტა ხნის წინ რაც ვიხილეთ პერფორმანსის დადგმის მცდელობა, ეს არის ერთ-ერთი ჩვენი კოლეგის პერფორმანსი სინამდვილეში, რომელმაც მე აქ ვერ გაბედა, რომ აქ მობრძანებულიყო და აქ დასწრებოდა ამ ყველაფერს. Ეს არ გამოიყურება ლამაზად და კორექტულად. Სამწუხაროა, რომ მისი პირდაპირი მოვალეობა, რაც არის, იმის შესრულების ნაცვლად დაკავებულია სრულიად სხვა გართობით. Სამწუხაროა. Ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებმა, კულტურის სფეროში მიმდინარე პროცესზე პროტესტი პარლამენტის სამი კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე გამოხატეს, სადაც პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის საქმიანობის მოსმენა მიმდინარეობდა.